აჭარაში 100 წელს გადაცილებული 34 ადამიანია, მათ შორისაა სოფელ მახვილაურში მცხოვრები ფადიმე ქათამაძეც. უხუცესი დღეს აჭარის ჯანდაცვის მინისტრმა მოინახულა. ზაალ მიქელაძემ იუბილარს სადღესასწაულო ტორტი მიუტანა და სამინისტროს ერთ-ერთი პროგრამის ფარგლებში 1000 ლარი გადასცა. 100 წლის ფადიმე ქათამაძე ერთი შვილის, 8 შვილიშვილის, 24 შვილთაშვილის და 13 შვილთაშვილის შვილის ბებია. მას მეუღლე მეორე მსოფლიო ომის დროს დაეღუპა. ერთი შვილიდან რვა შვილიშვილი და ნამბრავლი 22 შვილიშვილებიდან 22 ეპიდემიის ვიღავ რომ წერდა. იგი იყო 25 წლის. ქმარი. დაქვია ტემბა. ერთი შვილი გავზარდია, გედაიშიდან რვა შვილიშვილი გავზარდე. მე ჩემი ბებიას მემკვიდრეც გახლავართ. მე ჩემო ბებიამ გამზარდა დედის თაობის ერთად. არანაირი პრობლემას უზრუნველობა არ მოუკლია ჩემი ბებიას დედის ენერგია და ის თვითონ არ დამკლებია და მიგეთებდა ყველაფერს და გამიგეთა ყველაფერი. არანაირი საპრობლემო მე არაფერი აღარ დამჩენია. უსურვებ თითქოს ყოფნას, დღეგრძელობას, ჯანმრთელობას და რა ვიცი, კარგად ყოფნას და ჩვენერთად იყოს კიდევ. ქალბატონ ფადიმე ქათამაძე შეუსრულდა 100 წელი, რასაც კიდევ ერთხელ ულოცავთ და ჩვენ აჭარის მთავრობა ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამის ფარგლებში ერთჯერადი სოციალური პაკეტით 1000 ლარი გადავეცით ქალბატონ ფადიმეს და აქედან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ხანგრძლივი სიცოცხლე ლოდება იმდენად ჯანს რაღაც გამოიყურება ქალბატონი ფადიმე, არა მარტო ფიზიკურად თავისი გონებრივი ინტელექტუალური მონაცემებით, კიდე ორი მოქალაქეს წელს შეუსრულდება 100 წელი, ანუ წელს 36 წელს და 100 წელს გადაცილებული ქალბატონი ყავს.